ეთერში ამ თავარი ცხრაზე ბატა იაკობაშვილთან და ტიკო ჯეჯუასთან ერთად. საღამომშვიდობისა. და საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ სალომე ზურაბიშვილი ამ წუთებში პირველ განცხადებას აკეთებს. პრეზიდენტის ადმინისტრაციას თავმჯდომარე ეთერში. საჭირო და ჩემი წარმომადგენლები, რომლებიც ჩემზე სამართლებრივ კუთხით ბევრად უფრო ცოდნეც არიან და იციან როგორ წარიმართოს ასეთი პროცესი, მათი როლი იყო ბევრად უფრო მნიშვნელოვანი, ჩემი ნდობა ჰქონდათ მათ სრულყოფილად და შეასრულეს სრულყოფილად ეს ჩემი მათ მიერ აკისრებული ვალდებულება. მე მართალი გითხრათ დღეს ცოტა არ იყოს გული მეტკინა, თუმცა ამ ქვეყანაში უკვე არაფერი აღარ მიკვირს და ნამდვილად არ გამიკვირდა დღევანდელი შედეგი, მაგრამ გული მეტკინა იმ საკონსტიტუციო სასამართლოსთვის, რომელიც დღესდღეობით იყო დარჩენილი როგორც ჩვენ სამართლებრივ სისტემაში ერთ-ერთი ადგილი, სადაც კიდევ გარკვეულ წილად მსახურებდა სასამართლო. დღეიდან უკვე ესეც აღარ არის. ისეთი დასკვნა დადო საკონსტიტუციო სასამართლომ, რომელიც უნდა მას ცხვენოდეს, ყოველივე მოსამართლეს, რომელიც ხელი მოაწერა, უნდა ცხვენოდეს. ერთადერთი სამ ადამიანმა გადაარჩინა კიდევ გარკვეულ წილად თავიანთი თავის რეპუტაცია უფრო ვიდრე საკონსტიტუციოსი. ეს ქვეყნისთვის არის ძალიან დიდი ზიანის მიყენება იმ დროს, როცა პრაქტიკულად ყველა დამოუკიდებელი ინსტიტუტი უკვე არის ასეთი დამახინჯებული, ვთქვათ, და აღარ დარჩა დამოუკიდებლობის დამცველი ინსტიტუტი ამ ქვეყანაში, გარდა ერთი, პრეზიდენტი. ამიტომ მე მინდა გაგამხნევოთ, გითხრათ თქვენ საზოგადოებას და ყველას, ვინც მისმენს დღეს, რომ მე არსად არ მივდივარ, არ გადავდგები, არ გადმოვდგები, ვიქნები იქ, სადაც ვიყავი, სადაც ვარ მთელი ცხოვრება და რისთვისაც ჩამოვედი, დავრჩი, ქუჩაში ვიდექი ამ ჩვენი ევროპული და დემოკრატიული მომავლისთვის. იმიტომ დღეს ერთი ქვით მოკლეს ევროპული მომავალიც, ან სცადეს და დემოკრატიაც, იმიტომ ქვეყანა, სადაც არანაირი ბალანსი არ არსებობს სხვადასხვა შტოების შორის, ის ქვეყანა ვერ ჩაითვლება როგორც დემოკრატიული ქვეყანა. ეს არის ცდელობა ოცნების, მაგრამ ოცნების დრო დამთავრდა, მათ ოცნებებს არ გავამართლებ და არსად არ წავალ. ეხლა თვითონ იფიქრონ მერე, რომელი სალომე ზურაბიშვილი ჯობდა მათთვის. ეს მე აღარ მაინტერესებს, მე მაინტერესებს სად გამოვადგები ამ ქვეყანას უფრო, ან როგორც თავისუფალი პოლიტიკოსი, ან როგორც პრეზიდენტი, რომელიც გააგრძელებს თავის მანდატს. ეს გვეტყვის ახლო მომავალი როგორ იქნება და რა იქნება. მაგრამ თქვენ მინდა გითხრათ, რომ ერთად, რადგანაც მე ვიცი და მჯერა იმისი, რომ მთელი საზოგადოება ამ ევროპულ გზაზე არის გაერთიანებული, ჩვენ ერთად მივახწევთ ამ შედეგს. პირველ შედეგს ამ წლის ბოლოს, რაც არ უნდა ხელს უშლიდნენ შიგნიდან ვიღაცები, და მომავალ წლის ბოლოს უკვე შემდეგი ეტაპი გვაქვს. წელიწადი წინ, წელიწადნახევარი, და ამ ყველაფერს მივახწევთ და მივახწევთ ასევე თავისუფალ არჩევნებს. ნუ რა ვინ უნდა კარგავს იმეც და ჩვენ ყველაფერს შევძლებთ ერთად. პარლამენტშიც მივალ და სხვათა შორის მე იმ პატარა კაცებთან რომ დავდგე, არავინ არ მჭირდება მხარდასაჭერად. მინდა ვურჩიო, ეხლა ყველასი გადასაწყვეტი არის და მე ვერაფერს და ვერავის ვერ ვუკარნახე, მაგრამ მინდა ვურჩიო ოპოზიციას, რომ თუ უნდათ რომ სურათი დადგეს ძლიერი, გარეთ დადგენ და დადგენ ამ ანტიევროპულ იმპიჩმენტი წინააღმდეგ. შიგნით მე ვიქნები, მე გამოვალ თუ სიტყვა მომცეს, თუ არა გამოვალ ისედაც და ყველაფერს ვიტყვი, რაც არის სათქმელი. ამიტომ ამ მხარდაჭერისთვის, რაც ვგრძნობ, ვიცი რომ არსებობს ქვეყანაში, დიდი მადლობა და ერთად ვიბრძოლოთ ბოლომდე.
Mașase, se coa salomon zurabișul, spiroeli s-a gerom imartua sa constituția sa samatul zgadat votele bișemdec, prezident Matkualom arsat asta sa arapirep, star, mislim, scatul usneba, șesa zleblubas, a isulul, stau și eu cneba bida, a se vegan scadarul, impeachment is kenches, clisa sa apirep, smivite, parlament și da se puteți cam uite. Mașase, se acartul sa constituția sa samatul a desturep, salomon zurabișul, ma dar ruia cu agnis uzena si canonia, mit impeachment is samatul brevi procedura da srulebulie. Salomon zurabișul izgadat ne bahat, smidat politicul sa ket hadicța, Curienim jalobis, șemdec, mosamatletet, hrad, eurien, ma plenuma, exit, samistina, am de cartul iocnebis, sa constituție, zardgine, basm hari da ucira. Aravis, suin, sa samatlozgan, politicura, tangarjire, bulgadec, cotele, baselu, de voda, arga, curie, bies, ședeki. Mosamatleb, șori, sasrta, schoda, schobat, schia, da, sturep, strom, prezident, este, da, nașa ulebisas, mosamatlebi, politicurim, sobhedolobit, hrmzvan, lobnenda, ara, juridiul, norme, bitanu, plenumis, eurit, hram, mosamatlidan, prezident, este, zardgenil, ma sam, mosamatlem, Nisme taurist în amdec marmis, ca cartul ăsta nebis lobire vidani și numa exuma mosa martlem kim martuli partii is poziția gaiziera. Cei jurnalisti Naniko Sisu adze guierte, ba temit pirda pideter și Naniko, rogor asa butem, sa sa martlo și gadat vodile bazdar, asa mbops sa constituțio sa sa martlo staum gidomare politicul zețoli și sahep. Sa constituția sa sa martlo staum gidomare, msul sot ahnis in datova sa sa martlo darbazi, man pirveli comentarii gadat vodile bishem de media stanga aeta, tumce nasul dimisarom aixna sa sa martlo da sa butem. Gadat scotile bastanda ca ușire bitisculau jurnalist ebsta eschata usta concretula dezinformații scavțele bași cuen tavari arhida guadane șaula tum sa ertia rasambu sa constituția sa samartlo stam cdomare meore razemet colebs pactebi pactiaris ertirom kvela ertmat tanfum de bahla rugurt martoli gundis oponente biasave experte bidar sam torobo sectoris armumadgenle birom sa cartvelos sa constituția sa samartlo miho politicura de motivire bule gadat scotile bada salome zura bișuilis impeachmenti impeachment მხარი დაუჭირა და ჩაუთვალა კონსტიტუციის დარღვევა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ სალომე ზურაბიშვილი გაემგზავრა ევროპის არაერთ ქვეყანაში და გააკეთა ყველაფერი იმისთვის რომ საქართველოს წარმატება მიიღწია ევროინტეგრაციის გზაზე. Aravit არის შეწოლა არ ყოფილა, მასში ამის შესახებ თქვენ იქნებოდით ინფორმირებული და ჩვენ განაცხადებთ, ჩვენ არ გვჭირდება არავით არის ზეწოლა, ზეწოლის გარეშე ვიცით როგორი და რა გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ. თქვა საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ და სამ საათში ეს გადაწყვეტილება გამოაცხადა. საქართველოს პრეზიდენტმა ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა 2023 წლის 31 აგვისტოს 1 სექტემბერს და 6 სექტემბერს საზღვარგარეთ სამუშაო ვიზიტების დროს საგარეო ურთიერთობათა სფეროში წარმომადგენლობითი უფლებამოსილება განახორციელა საქართველოს მთავრობის თანხმობის გარეშე, რითაც დაარღვია საქართველოს კონსტიტუციის 52 მუხლის პირველი პუნქტის აქვე პუნქტის დანაწესი. საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმმა საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტს მხარი დაუჭირა. სალომე ზურაბიშვილის მონდომება საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებისთვის ევროპულ ლიდერებს შეხვედრო და სასამართლომ დარღვევად მიიჩნია და არ გაითვალისწინა პრეზიდენტის პირდაპირი ვალდებულება იზრუნოს ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციაზე. პრეზიდენტის იმპიჩმენტს საფუძვლად დაედო საფრანგეთში პრეზიდენტ მაკრონთან, გერმანიაში პრეზიდენტ შტაინმაიერთან და ბელგიაში შარლ მიშელთან შეხვედრა. 52 მუხლის პირველი პუნქტის აქვე პუნქტის შესაძლო დარღვევა საქართველოს პრეზიდენტის მიერ საქართველოს მთავრობის თანხმობის გარეშე საგარეო ურთიერთობებში წარმომადგენლობითი უფლებამოსილების განხორციელების გამო, რაც გამოიხატა საზღვარგარეთ სამუშაო ვიზიტების განხორციელებით და ოფიციალურ პირებთან სამუშაო შეხვედრებისა და მოლაპარაკებების გამართვით. მერაბ ტურავა, ევა გოცირიძე, გიორგი თევდორაშვილი, ხვიჩა კიგალიშვილი, მანანა კობახიძე, ვასილ როინიშვილი. ეს ის მოსამართლეები არიან, რომლებმაც პრეზიდენტის იმპიჩმენტს მხარი დაუჭირეს. Მათ შორისაა გიორგი თევდორაშვილი, 2021 წლის ივლისში თავად პრეზიდენტის მიერ დანიშნული მოსამართლე. Სამი მოსამართლე კი ამ პროცესის წინააღმდეგ წავიდა. ირინე იმერლიშვილმა, გიორგი კვერენჩხილაძე და თეიმურაზ ტუღუშმა მიიჩნიეს, რომ პრეზიდენტის კონსტიტუცია არ დაურღვევია. პრეზიდენტის იმპიჩმენტის მომხრე მოსამართლე ევა გოცირიძე მიიჩნევს, რომ სალომე ზურაბიშვილს მოუწევს სასამართლოს გადაწყვეტილებას დაემორჩილოს. ევროპულ გზაზე და ევროპულ მომავალზე ხვარი მოქმედებს ეს გადაწყვეტილება? მე მიმაჩნიოთ, რომ თუ კი საქართველო მოახდენს კონსტიტუციის უგულებელ ყოფას, სამართლის უზენაესობის პრინციპის უგულებელ ყოფას და მიუშვებს თავის ნებაზე იმას, რომ თანამდებობის პირებმა კონსტიტუციით მათთვის მკაცრად განსაზღვრული უფლებამოსილების ფარგლების გადამე გადაცილებით იმოქმედონ, თვითნებურად იმოქმედონ, მაშინ ჩვენი ადგილი მართლა არ ყოფილა ევროპის კავშირში. ანუ თქვენ დაიცავთ უმაღლესი ეკონომიკური საკონსტიტუციო სასამართლომ კერდა დარჩა იმ პრინციპის ერთგული, რომ არავინ დგას კანონზე მაღლა.
tu Constituția zărdguleba, sancțiile imsahorebs, mașin surat copilul în tele Europa. Sa Constituția s-a samartos copilit a umcit omare, zazat avadze, dar s-a unebuli a rompele, nu mi se mir mire bulica, dat scoteleba politicurat motiv rebulia. O samartle, ma ke politicuri dacueta, sa samartlu clanis posis, sancții rebuli, mu samartle, Mihail Cincialadzis davale pe cia srules. Ioanișulis dacuetit, Cincialadzis, ușola, monațile ovit, este ex-ul Motchladi, Motchladi, mu samartle, ucue sahezia, gamulenilia, amas, cartul zazogodeuba, ureps, da mat tres. Impeachment, gama uchadese are concretul la Salome Zurabishul, smat, impeachment, gama uchadese da, helimuat, eres, exuvem, sakartvelos, eurointegrația, sta mist in amdeg, miceshma, cemi, sakonstu samartlovaši, mușaobis, period, ci, sakmo gama stileva da, agroveda, și sa va misate, ehlame procesul urobdi, rogorc, care da, nase ușignit. Me, hasusua, imas rom. Dres, Ioanișul ăsta, Obachidzes, Miuheda, Otimisar, Mat, Ecusi, Hmași, Agrove, Samsung, Harot, Mosamartlis, Zalianga, Ucirdat, Imitom Rom, Ecusi, Mosamartlis, Inamdex, Sami Ganshoebuli, Azris, Sami Ganshoebuli, Ganshoebuli, Azris, Tapix Ireba, Dadat, era es Matuis, Zalian, Did, Gamotsovat, Mimacinia. Sa Constituția sa Samartlom, Damuki de Blobis, Testi, Ise Vercea Abara, Picroben, Constituționalistebi, Samartlebuli, Dausa, Putebosa, Da, Gaumartlebe, Suco de Ben, Sa Constituția sa Samartlom. Tina s-ar alba tarse bobda imisoara auditro asetica de scotile va ikne buda mire boli mina idan mai vici no pam sa constituție sa samartu schemat gen lobas mai vici ikra dinamica da cent vici nobilia ikrogor mușaus clani am sa samartloși clani esaris mosamartle bici gupi romle mat tina s-ar itzi era gada scotile bom da miron da am tel energia sta resurs harjaven am tina s-ar mire boli șecotis da sa butebaze. Mesame sectoristui sa samartlo gada scotile bom ლოდნელი არისო. Არასამთავრობოები ფიქრობენ, რომ მართველმა პარტიამ სახელმწიფო ინსტიტუტები მიითვისა და სწორედ ამიტომ მოსამართლემმა არ გაითვალისწინეს ქვეყნის წინაშე პასუხისმგებლობა, განსაკუთრებით ევროინტეგრაციის პროცესში და დამაზიანებელი გადაწყვეტილება მიიღეს. Აქ საუბარია ისეთ გადაწყვეტილებაზე, რომელმაც შეიძლება გავლენა მოახდინოს საქართველოს ევროპასთან დაახლოების გზაზე. Რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან პრობლემური, რა თქმა უნდა, არის პრობლემა ის, რომ კონკრეტულმა მოსამართლებმა არ გაითვალისწინეს ის პასუხისმგებლობა, რომელიც მათ აქვს თავისი ქვეყნის წინაშე და მათი მოქმედეს მართული პარტიის სასარგებლოდ. Ცხადი, ეს ყველაფერი არის ევროინტეგრაციის процесის саботажи არ არსებობდა არც სამართლებრივი საფუძველი რომ დაწყებულიყო იმპეჩმენტის პროცედურები, იმიტომ რომ ის რის დარღვევასაც ამ შემთხვევაში ქართული ოცნება ედავება პრეზიდენტს, რეალურად არ წარმოადგენს კონსტიტუციის დარღვევას. Ჩვენ რა თქმა უნდა, როგორც სამართლებრივი ნაწილში, ასევე პოლიტიკურ ნაწილში მithumetes თვით რომ არ არსებობს იმპეჩმენტის საფუძველი. Საკონსტიტუციო სასამართლომ პრეზიდენტის მიერ კანონის დარღვევა დაადგინა და ამით პრეზიდენტის გადაყენებისათვის სასამართლო ეტაპი დასრულდა. Ახლა პროცესი საქართველოს პარლამენტში გადაინაცვლება. Sadat Martul Partias a sihmaș cirdeba Sakartvelos prezidentis gada sa geneblat. Tumca Martul Gunc amisatuis saciroh mepis raudenoba arga acinia. Da, bolo navigi impeachment am de Salome Zurabishulis gada sa geneblat ahla Kartul Ocnebas parlamentului a sihmaș cirdeba amis șemdec prezidentis impeachment e oficial urat gaporum de bada Sakartvelos prezidentis tanam de bovidan gada geneblat ce ai treba. Ce zleb suara Martuli Partia am hmebis și groeba spiruali vedrida noțnebis tam jdomare Irakli Kobachidzet stilob da am sakit hizgarșemo intrigarșe kmna oficial urat Martul Partias parlamentului od hmutstarva deputate haus sajarot șesat luak idev sama parlamentarma da ugeros mhari impeachment magram. Aktuara Kobachidze sadadarigo gegma da damatebit 9-10 ხმის მიღების შესაძლებლობა. Nino Sampurashvili Arkos prezidentis gadaqenebis skemebs da itulis impeachmentis mkhardamjerebs da mozinaagmdegebs. Nino ra shansi aks martvel partias miznis misaghzevat. Ya khamdroisvis martvel partias namdulod ar qopnis saciro khmebi, anu 100 ხმა namdulod ver grovdeba, rats garantirebuli ხმა aks, es aris 88 ხმა Pridoninjias politikuri jgupis dakhmarebit prorusuli Pridoninjias politicuri grupis dakhmarebit kartul maotsneba shezlo mtlianobashi am khmebis mobilizeba danarchen natsilta mimartebit kartuli otsneba am tkitsebs rom raime konsultatsiebi an gadabirebis mtsdeloba mat ar khoniat da aranairi molaparakebebi ar mimdinaraobs opozitsiis didi natsili ambobs rom isini impeachmentis proceduras mkhars ar dauchern unda itkvas is rom chveni siujeti ukve saeterod mzad iqo rodesat Salome Zurabishulma sul 2 tsutis cin ganxadeba gaaketa shesabamisat chven amas siujetshi ვერ
ცვლიდით და ახლა გახდა უკვე ცნობილი, რომ სალომე ზურაბიშვილი დაესწრება იმ სხდომას, სადაც გაიმართება დებატები, იქნება სიტყვით გამოსვლები და ეს არ იქნება მხოლოდ კენჭისყრის დღე პარლამენტში, როდესაც იმპიჩმენტის საკითხი დადგება დღის წესრიგში. Იქნება ძალიან საინტერესო სხდომა დიდი ალბათობით და ყველა დეპუტატს მოუწევს თავისი პოლიტიკური პოზიციის დაფიქსირება პრეზიდენტის თანდასწრებით, იმასთან დაკავშირებით დაუჭერებენ თუ არა მხარს სალომე ზურაბიშვილის გადაყენებას, მხოლოდ იმის გამო, რომ სალომე ზურაბიშვილი დადიოდა ევროპაში და ევროპელ პოლიტიკოსებს თხოვდა, რომ საქართველოს დაუჭირო მხარი კანდიდატის სტატუსის მიღებისას. Საპრეზიდენტო უფლებამოსილების ბოლო მეექვსე წელს ის სრულად იქნება მოკლებული პოლიტიკურ და მორალურ ლეგიტიმაციას და დარჩება ამერიკული ტერმინოლოგია, რომ გამოიყენოთ, ეგრეთ წოდებულ კოჭლ იხვად, რომელიც პოლიტიკური ტერმინი კოჭლი იხვი სალომე ზურაბიშვილის მიმართ გამოიყენა და ოცნების ვერ ჩეულ არჩეული პრეზიდენტი დღეს არაფორმალურად და არალეგიტიმურად გამოაცხადა. მეტიც, ირაკლი კობახიძემ პრეზიდენტს მოუწოდა არ დაელოდოს იმპიჩმენტის კენჭისყრას და ქვეყნის პირველი პირის თანამდებობა თვითონვე დატოვოს. ბიძინა ივანიშვილის გუნდი პრეზიდენტს ასამართლებს იმის გამო, რომ სალომე ზურაბიშვილი ევროპაში დადიოდა და ევროპელ ლიდერებს კანდიდატის სტატუსის მისაღებად მხარდაჭერას თხოვდა. მთავარ კითხვას, რამდენად შეუშლის იმპიჩმენტის პროცესის სტატუსის მიღებას ხელს, ოცნება უპასუხოდ ტოვებს ან საერთოდ არ ახსენებს. მართველი პარტიის წევრები ერთხმაში მხოლოდ კონსტიტუციის დარღვევაზე აპელირებენ. სალომე ზურაბიშვილმა უღალატა საქართველოს კონსტიტუციას და საქართველოს კონსტიტუციაზე დადებულ ფიცს. მიმდინარე კვირაში ქართული ხალხის მიერ 2020 წელს არჩეული დეპუტატების უმრავლესობა დაადასტურებს, რომ ის აღარ არის ღირსი საქართველოს პრეზიდენტის მაღალ სტატუსს ატარებდეს. სალომე ზურაბიშვილს რომ ჰქონდეს შერჩენილი ელემენტარული ღირსება, ბუნებრივია საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ საქართველოს კონსტიტუციის დარღვევის დადგენის შემდეგ ის მყისიერად გადადგებოდა საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობიდან. იცინის ის, ვინც ბოლოს იცინის. დღეს გაიცინა საქართველოს პრეზიდენტმა და უკაცრავად გაიცინა საქართველოს კონსტიტუცია და არის დაღურებული საქართველოს პრეზიდენტი. ეს არის ის რეალობა, რომელ რეალობაშიც არ უნდა ამოყო თავი, იმიტომ რომ პატივი უნასცე იმ ქვეყნის კონსტიტუციას, სადაც ჩენხარ პრეზიდენტი. ოცნების რჩეული და დღეს უკვე დაწუნებული პრეზიდენტი საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ მედიასთან არ გამოჩენილა. დილით კი მთავარ არხს უთხრა, რომ კარგი განწყობა აქვს. დილა მშვიდობის, ქალბატონო პრეზიდენტო. რა განწყობით ხართ, რომ ვითხრათ დღეს რა გადაწყვეტილებას ელოდეთ? კარგი. რა გადაწყვეტილებას მიიღეთ თქვენი აზრით? პრეზიდენტის პოზიციაზე დღეს მისმა წარმომადგენლებმა ისაუბრეს. სალომე ზურაბიშვილი ფიქრობს, რომ ქვეყნის უმაღლესი სასამართლო ინსტანცია პოლიტიკურ დაკვეთას ასრულებს და საქართველოს ევროპულ მომავალს საბოტაჟს უწყობს. საკონსტიტუციო სასამართლოში მიმდინარე პროცესი სამართლებრივ საკითხებთან კავშირი საერთოდ არ აქვს. ამიტომ პრეზიდენტის წარმომადგენლები სამართლებრივ განხილვაში საერთოდ არ შევიდნენ. საკონსტიტუციო სასამართლოს წევრების უმრავლესობის გადაწყვეტილება არის მათი პოლიტიკური ხაზის, მართველი ხაზის პოლიტიკური ხაზის გაგრძელება. და ეს ძალიან ნათლად იკვეთება, ჩვენ თუ ყურადღებით წავიკითხავთ ამ დასკვნას, ნახავთ როგორ არის სრულიად იდენტურად გამეორებული, ასე ვთქვათ, ის მიდგომები, რაც პარლამენტის მხრიდან იყო შემოთავაზებული საკონსტიტუციო სასამართლომ, ისიც არ გააკეთა, რომ ასე ვთქვათ, ცოტა ღრმა ჩესული ყო მსჯელობაში და რაღაც სხვა შეეთავაზებინა საზოგადოებისთვის. საკონსტიტუციო სასამართლოს დასაბუთება იქამდეც კი მივიდა, რომ მან თავისებური ინტერპრეტაციები გაუკეთა 78 მუხლს და სხვა მუხლებთან კავშირში და მიიჩნია მუხლად, რომელიც თითქოს მთლიანად თავრობის თანხმობაზეა დამოკიდებული და არცეთ კონსტიტუციურ ორგანოს არ აქვს თავრობის თანხმობის გარეშე შესაძლებლობა, რომ თავისი კომპეტენციის და უფლებამოსილების ფარგლებში განახორციელოს ეს მუხლი. ხვალიდან პარლამენტში პრეზიდენტის იმპიჩმენტის პოლიტიკური ნაწილი იწყება, რომელიც არ იქნება მხოლოდ კენჭისყრა. იქნება დებატების და დეპუტატების სიტყვით გამოსვლებით. პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ მოიწოვენ სალომე ზურაბიშვილსაც. წინასწარი ინფორმაციით პრეზიდენტის ხდომაზე დასწრებას აპირებს, თუმცა თვითონ ოფიციალურად ეს ინფორმაცია ჯერ არ დაუდასტურებია. პარლამენტს შეუძლია მოიწვიოს პირი, ვინც მიმართავს იმპიჩმენტის საკითხი არის განხილვაში მონაწილეობის მისაღებად. ჩვენ დაუკავშირდებით პრეზიდენტის აპარატს და ვიკითხავთ, თუ ექნება მას სურვილი მონაწილეობის და ამის მიხედვით ვიმოქმედებთ.
Sxdomata darbashi debatebis shemdeg is procedura iqveba, sadats kartul otsnebas zalian uchers. Am droistvis Bidzina Ivanishvilis gunds 100 deputatis khma prezidentis gadaqenebistvis ar aqs. Otsnebam 88 garantirebuli khma prorusuli Pridon Injias jgupit sheakrova. 12 deputatis mkhardaqera opozitsiidan aris mosapovebeli. Khelisuflebis oponentebis sajaro ganxadebebshi khazgasmit amboben rom isini Ivanishvilis am politikur parshi ar shekhvebian. Naționaluri mozdreoba, romelits qvelaze didi frakcia, Kenchisqris dros sxdomata darbashi saertod ar ikneba. Sva politikuri jgupebi iknebian, tumsa registratsiashi monatsileobas ar miigheben. Ჩვენი ფრაქცია იმპიჩმენტის პროცედურის პარლამენტში მიმდინარეობისას არ იქნება პლენარულ სხდომათა დარბაზში და სხვა ოპოზიციონერებსაც მოუწოდებდით, რომ იგივე გააკეთონ იმისთვის, რომ ოცნებას შეეზღუდოს მანიპულაციის სივრცე. ქართულის შესაძლებლობა გამომდინარე რუსეთიდან მიღებული ინსტრუქციებისგან ემსახურება იმას, რომ ხელი შეუშალოს სალომე ზურაბიშვილს. Im umnișnovane vizitele გახორცელებაში, რომელიც ემსახურებოდა საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღებას, ხელი შეუშალოს მის შეხვედრას ევროპელ ლიდერებთან და ხელი შეუშალოს საქართველოს მიერ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღებას. Ჩვენი პოლიტიკური ამოცანა იყო და არის, რომ ვერანაირი ფორმით ოცნება მფარულად, ღიად, მოლაპარაკებებით, შეთანხმებებით ვერ შეაგროვოს ასი ხმა. ჩვენ ამას პირველივე ფაქტობრივად დღიდან ამ პროცესის ინიცირების ვამბობთ. ჩვენ არ ვართ ეჭვიტანილი არასაჭირო ღილაკებზე თითის დაჭერაში და ჩვენ არ გვეხება ესეთი ტიპის შეზღუდვები. რა სიზამენ ჩვენი კოლეგები თქვენს დაინახავთ ამასთან დაკავშირებით პერიპეტიებს. არა, მე ზოგადად გონია, რომ ეჭვი კი არა ბევრი ადამიანი იქნებოდა მსურველი ჩემი აზრით, მაგრამ მგონია, რომ ქართული ოცნება არ იხდის ამჯერად არაფერს და უფასოდ სახელს არავინ არ გაიფუჭებს, მოგეხსენებათ. ყოველთვის არსებობს რისკები და თუ არის რისკი, უნდა არსებობდეს რისკის დაზღვევის მექანიზმებიც. ამიტომ ოპოზიციის არც ერთმა წარმომადგენელმა არ უნდა მიიღოს მონაწილეობა კენჩისლაში. ანუ მან არც ერთმა დეპუტატმა არ უნდა გაიაროს რეგისტრაცია. Ქართული პარლამენტარიზმის ისტორიაში პირველად პრეზიდენტისთვის იმპიჩმენტის კენჭისყრა ამ კვირის ბოლომდე გაიმართება, რადგან სწორედ ეს კვირაა სასესიო და ოცნება ხმების მობილიზებას ამ დღეებში შეეცდება. კენჭისყრის ზუსტი თარიღი ხვალ ბიუროს ხდომაზე გამოცხადდება. Საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების გამოცხადების შემდეგ ნიკა გვარამია სოციალურ ქსელში გამოეხმაურა ამ პროცესს. მთავარი არქის დამფუძნებელი ურჩევს და წერს, რომ სალომე ზურაბიშვილის მხრიდან ერთადერთი ადეკვატური და სწორი გადაწყვეტილება ახლა იქნება საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება. Სხვათა შორის არა და არასდროს არ დაუმცირებიათ საქართველოს არც ერთი პრეზიდენტი ისე, რომ კონსტიტუციის დამღვევად ოფიციალურად ეცნოთ და ღია ეთერში მოწყობილ საჩვენებელ პროცესზე მასზე გადაეჯლიგინებია. ხელისუფლების საპარლამენტო ბედაურებს სხვა საკითხია, რომ ზურაბიშვილს რეალურად კონსტიტუცია არ დაურღვევია. ხოდა ქოცების მიერ მის ღია და მძიმე დამცირებაზე ერთადერთი პრინციპული და ადეკვატური პასუხი სალომე ზურაბიშვილის მხრიდან იქნებოდა მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება. ლაპარაკიც არ უნდა, რომ ყველაფერი დანარჩენი ბოდიალი და ბოლია. Salome Zurabishvilis mkhridan politikuri ganatskhadi gaketebulia, man tkva rom is impeachmentis protseduris na politikur natsils, romelits ukve parlamentshi gadainatsrobs tavis kenchisqrastan ertad daesreba da is ikneba parlamentshi, rats imas nishnavs, rom Salome Zurabishvili aktivrad ayam debatebis protsesshi akhla aris chartuli. Salome Zurabishvilma khazgasmis tisits tkva rom its arapirebs gadadgomas da arts arsat tsasvlas is im tavar moçodebas, rats kartul otsnebas khonda rom Salome Zurabishvili tavisit გამდგარიყო და იმპიჩმენტზე მისი სააკითხი საერთოდ არ გასულიყო კენჭისყრაზე. რა თქმა უნდა, საქართველოს პრეზიდენტმა ეს ყველაფერი ქართული ოცნების ეს მოწოდებები არ გაითვალისწინა. გმადლობთ ნინო. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ტრაგიკული ისტორიის მქონე გოგონას სიცოცხლის ტრაგიკული დასასრული. 14 წლის ბავშვმა სიცოცხლის სავარაუდოდ სუიციდი დაასრულა. რა მოხდა ზუსტად არავინ იცის, თუმცა გოგონა მეზობლებმა ეზოში უკვე დაღუპული იპოვეს. ამ შეზარავ ამბავს ამძიმებს ის ფაქტი, რომ ლაპარაკია მოზარდზე, რომელმაც 2 წლის წინ საკუთარი ბაბუა სექსუალურ ძალადობაში დაადანაშაულა. მამაკაცი ახლა სასჯელში ხდის. დაზუსტებით იმის თქმა, რას უკავშირდებოდა სავარაუდო სუიციდი, შეუძლებელია, თუმცა მთავარმა ხმა გაარკვია, რომ ხმაურიანი ბრალდებისა და სასამართლო პროცესების შემდეგ სახელმწიფომ ბავშვი ფაქტობრივად უყურადღებოდ მიატოვა. მედიკოსები, პედაგოგები და სოციალური მუშაკები ახლა მხოლოდ პასუხისგებლობას იხსნიან. ეზოში ვიყავი სკვერში, ხოლო ხმა გავიგონე და რომ მივედი უკვე ბავშვი უკვე ნამდვილმარეობაში ეგდო, რომ დავხედე არანაირი სიცოცხლის ნიშანწყალი არ ეტყობოდა ბავშვს.
14 წლის გოგო ერთ-ერთი კორპუსის ეზოში უგონო მდგომარეობაში წუხელ გვიან ღამით ნახეს. თვითმხილველების ინფორმაციით ბავშვი სავარაუდოდ მაღალსართულიანი კორპუსიდან გადმოვარდა და სასწრაფო დახმარების მისვლამდე ადგილზევე დაიღუპა. Ადერთი მოხილველი ვიყავი პირველი, ვინც გავაკეთე ამასთან დაკავშირებული რეაგირება, რომ სასწრაფოში დავრეკე და მოვიდა სასწრაფო და წაიყვანეს ბავშვი. ბავშვი ეკდო ჩემი მანქანის კუთხეში. Când a fost? Nu mai s-a adic nebuda în casă. Când a nici fi diva s-a adic, că tot camerul s-a tulit, dar nu mă vartă. Eu ca un ghet merica, o gândi sau pe tot colie. Bine, ce stau și ce nu pe tot. A, că ne bine de ta hata din colie. Ești cum stau și la ta porta, că o stau. E de am de bine. Facts ușualot vit mhiluele arhaus. Sopel și adgilovriuevs, tragiculat gardațualebis, mizezebze sau bari ucirt. Tumța ixeneben rom, dahupuli gogona, uric listin, dazararlebuli statusit figurirev da sexualuri zaladopis sakmeși. Arastrul slovani, čuenebaz babu is cina ahmde gazlevda. Romelit sa samartlum gaupati urebis vraldevit ga samartla, da teksmetsliani patim robami usacha. Talian samtuharu ambamia. Am drum de țiheșii, are is? Ki, ki, țiheșii, ei nu am să i-am bobi, goceați. Tau da sturda, da neșaule? Arpat torii, hoar nițem de mine, de s-a strâns. Nu te iod nehome, mă stăm vau șobi. Ești atât scorul de dar, vici, era pe ridul. Sunt așa scorul, da. În cadrul școlii și gădăgui motivele, ichotuare gogonat arsul incident izgamo psihologiuri zetolis, an bullyingism scurble. Tu ești tweetmculalul bar, ogor mi vida băușui amdgomare obam deise, rom pedagogebma vera perișenișnes. Zagan mantlablodat este bulbașii amdkitseven rom gogo bolos paraskeos nahes, da mistuis saiețo ara perișeunișnăt. Ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა უსამძიმრებ მთელ სკოლას და ყველას, მაგრამ არანაირი ინფორმაცია არ მაქვს გარდა ფაქტისა. მოსწავლე გარდაიცვალა. ბავშვი სკოლაში დადიოდა. პარასკევს იყო, კი, გაკვეთილზე. არ შეგიმჩნევიათ არაფერი? არანაირი. რაიმე პრობლემა ხომ არ გქონდა? ფსიქოლოგი თუ მუშაობდა მასთან? არ ვიცი, ბავშვი რო სკოლიდან წავიდა, იმის იქით რასაკეთებს ბავშვი ხო მასწავლებელმაც არ იცის და არც არავინ არის. Პერსონალური ინფორმაციაა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ როცა საჭიროება იდგა სახელმწიფოს მხრიდან, სკოლის მხრიდან, შესაბამის სამსახურების მხრიდან, სოციალური სააგენტოს მანდატური სამსახურების მხრიდან, გაეწია შესაბამის მომსახურება და პერიოდულად ეს ხდებოდა. ბოლო პერიოდში აბსოლუტურად შეიძლება ითქვას, რომ იყო ეს პრობლემები, ეს შეიძლება ითქვას ამოწურული, იმიტომ რომ არ დამდგარა ეს საკითხი, უკვე აღარ იყო აქტუალური. Bavshvi zaladobis mskhverpli 12 წლის გახდა. Დავინტერესდით, იმუშავა თუ არა მასთან სოციალურმა მუშაკმა. იღებდა თუ არა გოგონა საჭირო ფსიქოლოგიურ დახმარებას და რა ფორმით იყო ჩართული მის ცხოვრებაში სოციალური მუშაკი. რაიონის სოციალურ სამსახურში დღეს პასუხისგაცემა არის ურვეს. მხოლოდ იმას ამტკიცებდნენ, რომ რაც საჭირო იყო, ყველაფერი გააკეთეს. Ქვენი სამსახური ამ ბავშვენ ის გოინტერესებს. მიმართეთ პრესს. ეს ცენტრი რა შუაშია? 14 წელს გოგო არის გარდაცვლილი. Pasuhi, raga, mușaobi, mastan. Tot cumetit li zgogos schedari, expertizi zbiuroși agada svenebuli. Umhtar zegamu dzieba, sischli samart li zgodexis, asmet hutmete muhlit daițo. Rați tweet plelubam de mihuanas gulismaps. Tot cumetit li saita ceahmarova smgulelubi sakmeze, mgulelubi și brau de bulis bidzez, da bidzeșul sahkoti sahit patim roba și e pardat. Urive dacă vă buliți, ar gândul brau, sa nașaul și eu, tobine vloba sa aghiere, psa cum isma sa lebi stana, hmatara sul slovani corzune, bisidzule bismiznit, gamta ca bolma sopel lambalo și bizisat, hovrebol sah și mi, oana sadat, gogona și ez guduli conde tavi supele gada ad gile bisupleba. Utra bis informații, te spacte cnobeli, o gamta ca bolis bizis, tuiz da bizeșul, tuiz romle, mat da nașaul și ez hep samartal dam sa organoebs ar șiat obines. Tot cumetit li sa ita ceahmarova, ex octombr smokles, mgleluba și misi gamta ca bolis, maria brau de buli romelic, დანაშაულის შემდეგ მიიმალა, თუმცა პოლიცია მის რამდენიმე დღეში დააკავა. ასიმ ასლანოვს წინასწარი პატიმრობა აქვს შეფარდებული, ასევე დაკავებული არიან მოკვლული გოგონას დედა და ბიძა. Ორი სიტყვა რომ გითხრათ? Ორი სიტყვა. Ერთი, ორი სიტყვა. Უთითებდით, რომ არსებობდა ბრალდებულების ხრიდან ახალი დანაშაულის შედენის საფრთხე, მიმალვის საფრთხეს უთითებდით, ასევე და მოწმეების ზემოქმედების საფრთხეს.
წარდგენილი ქონდა ამ შუნა დაკავშირებით არაერთი ინფორმაცია სასამართლოსთვის, რაც გაჟღერდა კიდეც სასამართლო პროცესზე. მოსამართლემ გაიზიარა ბრალდების ხარის შუამდგომლობაში მითითებული არგუმენტაცია და მიიჩნია, რომ ერთადერთი ახლოს ღონისძიება, რომელიც უზრუნველყოფდა ახლოს ღონისძიების მიზნების მიღწევას, იყო პატიმრობა. ეხლაც ვთვლით, რომ სამსები სამართლიანი ფაქტიურად გირავს მოთხოვნის ნაწილში. Ის საფუძვლები, რომლებიც ბრალდების მხარე უთითებდა მიმალვის, ის ფაქტიურად ანულირებული იყო, იმიტომ ბრალდებულები აღიარებდა თვითონ დანაშაულს და აქედან გამომდინარე მოსასამართლოს გადაწყვეტილებას, რადგანაც შინაგანი განცდა აქვს, რომ მაინც არეფუსურად ვიზაღები ჩვენთვის. ბიძინა ივანიშვილი ხალხისთვის მეჩუქარ ქონებას უკანი ბრუნებს. ოლიგარქის მორიგი თაღლითობა იპოდრომთან და აბასტუმთან დაკავშირებულია. შეება მნიშვნელოვანი შეკითხვები, რა ფულით ხორციელდება ის ასეულობით მილიონი დოლარის ღირებულების პროექტები,